ჩი და იყო ძალიან მწვავე, მოულოდნელად მწვავე ხელისუფლების პრემიერის და მინისტრთა კაბინეტის მიმართ. მადლობა ირმა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი ასეთი შეკითხვით. ქვეყანა, რომელსაც დღითი დღე უძვირდება ცხოვრება, მართალია ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ თურმე მხოლოდ მათ უგაუძვირდა ცხოვრება, ვისაც ბანკიდან თურმე დოლარში აქვს აღებული კრედიტი, მაგრამ სინამდვილეში მომატებული არის ფასები, მაგალითად ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, შაქარს, პროდუქტებს, იმპორტირებულ სხვა ყველაფერს, მედიკამენტებზე და ცხოვრების გაძვირებას კიდევ უფრო მეტად ვარაუდობენ. მე მაინტერესებს თქვენ რას იტყვით, რამდენად უნარიანი თავრობა, რამდენად უნარიანი პრემიერი და მინისტრთა კაბინეტი ყავს დღეს ჩვენ, რომელიც ოდნავ მაინც მოახერხებს ამ პრობლემების მოგვარებას. მოგესალმებით. ეს არის ხელისუფლება, რომელიც უკვე ვთქვი მე, რომ არ არის მარტივი ხელისუფლება და კონკრეტულად პრემიერს რაც შეეხება, ის დღითი დღე ემსგავსება სააკაშვილს. მე მივყვები თანმიმდევრობით. პრემიერს შევაფასებ, შემდეგ თავრობაზე გადავალ და ზოგადად ვითარებაზე. დღითი დღე ემსგავსება კვირიკაშვილი სააკაშვილს იმაში, რომ კვირიკაშვილს გონია უკვე საკუთარი თავი, ქვეყნის კურსი. საკუთარი თავი ასოცირებული აქვს და გონია რომ სახელმწიფოა, ესე ეგონა სააკაშვილსაც. დღითი დღე ემსგავსება კვირიკაშვილი სააკაშვილს იმაში, რომ ისიც აკერებს პოლიტიკურ ოპონენტებს, ამ შემთხვევაში ჩვენ იარლიყებს, ისე რომ ერთი ციტატაც ვერ მოყავს, რატომ ვართ ჩვენ ქვეყნის დასავლური კურსის მოწინააღმდეგეები. როცა ქვეყნის პირველი პირი ხარ, როცა შენ გაქვს პასუხისმგებლობა ყოველ სიტყვაზე, შენ ესე არ უნდა ისროდე ამ შეფასებებს და შენ არ უნდა ამბობდე იმას, ამტკიცებდე იმას, რაც ტყუილია. არც ერთი ჩვენი განცხადება არ არსებობს, სადაც ჩვენ ვამბობთ, რომ ვეწინააღმდეგებით ქვეყნის ინტეგრაციას ევროსტრუქტურებში. არ არსებობს ასეთი რამ და კარგი იქნება, როცა ოფიციალური გამოსვლა აქვს პრემიერია თუ სხვა დანარჩენი თანამდებობის პირები, მანამდე შეისწავლონ მათი ოპონენტების ციტატები, გამოსვლები, მოუსმინონ მათ აზრებს და ისე გააკეთონ შეფასებები, თორე ესე აფასებდა პოლიტიკურ ოპოზიციას სააკაშვილი და ბოლოს მთელი საქართველო გამოაცხადა ჯაშუშებად და ქვეყნის მტრებად. და როდესაც კეთდება პირდაპირი შეფასება, რომ შენ ეწინააღმდეგები ქვეყნის დასავლურ კურს, ანუ თავიდან საზოგადოება შედის პარტნიორობას, დიახ. ხო, ეს მეორე ნაწილია, არც მე მითხოვია პარტნიორობა არასდროს კვირიკაშვილისთვის და არც ჩვენ გუნდს არ უთხოვია არასდროს მითუმეტე სტრატეგიული პარტნიორობა და ეხლა ვეუბნები, რომ არ ვითანამშრომლებთ ჩვენ მასთან, თუ გააგრძელებს ასეთი შეფასებების ტირაჟირებას, თუ არ გამოიტანს საჯაროდ. მე არ მომიხსნია დღის წესრიგიდან ის მოთხოვნა, რომ გამოიტანოს კონკრეტული ციტატები, დაავალოს მის პრესცენტს და გაგვაგებინოს, სად ვამბობთ ჩვენ, რომ ან ევროკავშირი არ გვინდა, ან ასოცირების ხელშეკრულებაზე უარს ვამბობთ, ან ამ დასავლურ ვექტორს წინ გადავეღობეთ სადმე. მაგრამ აზროვნებაშია პრობლემა, გესმით, მენტალიტეტშია პრობლემა. იგივე აზროვნებას ვხედავ მე კვირიკაშვილში, რა აზროვნებაც სააკაშვილს ჰქონდა და რითი არის განსხვავებული ეს ყველაფერი. პლუს ემატება რა, რომ ვერ არჩევს ბატონი კვირიკაშვილი რა არის ტელევიზია, რა არის პოლიტიკური პარტია, რას ნიშნავს, როცა წამყვანი მისაზრს გამოთქვამს, რესპონდენტი მისაზრს გამოთქვამს და პოლიტიკური ლიდერი აყალიბებს მის მოსაზრებას. მან ციტატის მაგივრად მე შემახსენა, არისმოდა კარგად ხმა, შემახსენა, რომ აი ობიექტივის გადაცემებს გადახედეთო. ჯერ ერთი ეს ობიექტივია, ბატონო კვირიკაშვილო, თქვენ რო ხელისუფლებაში მოგიყვანათ. ეს ობიექტივია, რომელიც იმ დროს მუშაობდა, როცა ყველა ტელევიზია ტერორში იყო. და მე ეხლაც ვეუბნე იგივეს, მე არ მინახავს ბატონი კვირიკაშვილი ბრძოლის წინა ხაზზე. როდის თქვენ შეახსენეთ ირმა და ბრძოლის წინახას როცა გულისხმობთ, მაგალითად 2012-ში, როცა სანამ ჩატარდებოდა საპარლამენტო არჩევნები, მაშინაც არ გინახავთ კვირიკაშვილი? ა მაშინ იმდენი ვინმე ვნახე ინგა, რომ ნუ საოცრება ხდებოდა, გახსოვს ხო? რომ მე ჭუბერი იმიტომ კი არ გავიხსენე, რომ აი რაღაცა დიდი მოვლენა იყო ჩემ ცხოვრებაში და დიდი გმირობა ჩავიდინე. ის გავაკეთე რაც შემეძლო, მოვდიოდი როგორ ჟურნალისტი 200 კილომეტრზე და ვიღებდი კადრებს. ეს იმიტომ გავიხსენე, როცა შენ მე მადანაშაულებ ქვეყნის საწინააღმდეგო კურსში,
Anu, ქვეყნის ტრობაში მადანაშაულებ, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. Მეც გავახსენე ის გზა, რაც მე გავიარე ჩემ ცხოვრებაში. Და რაც მე გამიკეთებია ჩემი სამშობლოსთვის. Ძალიან ცოტა რამ, მე ვფიქრობ, არ ვაზვიადებ ჩემ ღვაწლს, მაგრამ რაღაცა ხო გავაკეთე და შენ რა გააკეთე ახლა იგივეს ვეკითხები. Სადიყავი იმ წლებში, როცა ქვეყანას უჭირდა აფხაზეთის ომის დროს, აქეთ წამოვიდეთ სადიყავი იმ წლებში, როდესაც სააკაშვილის ტირანიასთან ვიყავით ჩვენ დაპირისპირებული. ეს ლაკმუსი არის, იცით, ადამიანის და მით უმეტეს სახელმწიფო მოხელის ბუნებას და ფსიქოლოგიას გვაჩვენებს ჩვენ ის ვინ იყო, სად იყო. აბა უბიოგრაფიო ადამიანები რო გყავს ხელისუფლებაში, ეს არის კარგი? Anu თქვენ არ მოგწონთ ქვეყნის ბიოგრაფია პარლამენტიდან რო იწება? ქვეყნის პრემიერ-მინისტრი არ მოგწონთ, საბოლოო ჩემი დასკვნა ასეთია. ხო, თუ არა, არ მოწონებაზე კი არ არის. პიროვნულ სიმპათია ანტიპათიაზე არ მინდა რომ პედალირება იყოს. იქ სადაც ჩდება პიროვნული სიმპათია ანტიპათიის თემა, გონება ბნელდება და სწორ შეფასებებს ვერაკეთებ. მე მას ვაფასებ როგორც პოლიტიკურ ფიგურას და ვამბობ, რომ ძალიან ბევრი მსგავსება სააკაშვილთან და შემდეგ რო გამოვიდნენ გამომსვლელები და ამტკიცებდნენ, რომ ბატონი კვირიკაშვილი ბრძოლის წინახაზზე იყო, თურმე მე არ მინახავს კვირიკაშვილი ბრძოლის წინახაზზე და აზროვნებას და სააკაშვილის რეჟიმის დროს და აზროვნებას დააკვირდით, მეუბნება ბატონი კვირიკაშვილი, მე ერთადერთი ბანკირი ვიყავი, ერთადერთი, დააკვირდით რას ამბობს, ანუ რა გონია საკუთარი თავი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ღიად სააკაშვილის რეჟიმსო. ბატონ კვირიკაშვილს ვეუბნები, რომ ერთადერთი ბანკირი ის არ ყოფილა, ძალიან ბევრი ბანკირი შემიძლია და ბიზნესმენი დავასახელო და ასზე მეტი შესახებ ინფორმაცია ჩვენ შეერთებული შტატების კონგრესში გავაგზავნეთ, რომელიც ღიად მონაწილეობდა ამ დაპირისპირების და ბრძოლის პროცესში, ქართული დემოკრატიისთვის ბრძოლის პროცესში. მე ხას უსვამ ამას და ის ერთადერთი ნამდვილად არ ყოფილა და ეხა თუ კიდევ ვიმეორებ მზის სათვალით და კეპით ჩაირბინა სადღაც აქციაზე, თან ისე რო იმალებოდა, მე ის არ დამინახავს და მინდა გითხრათ, რომ გამომეხმაურა ასევე ბიძინა გეგიძე იმ ცხდომაზე და მეუბნებოდა, ნუ შორი დისტანციიდან, რომ კიო მონაწილეობდაო ეს ადამიანი ამ საპროტესტო, მონაწილეობდა ძალიან კარგი. მე არა ვარ ის ადამიანი მათგან განსხვავებით, რომელიც ხლებს არ უფასებს ან თავდადებას, ან სამშობლოს წინაშე ღვაწლს, მაგრამ კეპი და სათვალე რომ მოეხსნა, ჯობდა ალბათ, ხო? ჩვენ გვჭირდება ისეთი ხალხი, რომელიც მარტო თავის თავს კი არაფასებს, რომ კარგია. და ეს ხდებოდა იმ დღეს იმ სხდომაზე. ხო, მას მოუწია. სხვაჩოის უცნაური იყო, რომ მას მოუწია, რომ ესაუბრა საკუთარ თავზე, მაგალითად, როგორ არ უყვარს პერსონალური სადღეგრძელოები, როგორ არ ჯდება მაგიდის თავში და ჯდება შუაში, ეს ცოტა უჩვეულო იყო. უნდა ვთქვათ ახლა პირდაპირ ეთერში პრემიერის მხრიდან მსგავსი ციტატების მოსმენა. ირმა, მე ან კითხვა დაგისვით ასეთი, რამდენად უნარიანია მინისტრთა კაბინეტი, პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკური გუნდი, რომელიც დღეს ქვეყნის წინაშე არსებული ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. ეს არის უმუშევრობა, ეს არის სიღარიბე, ეს არის გაქცეული ლარი. ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები სრულიად მოულოდნელი ჰეჯირებასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, რაც კომსიშვილმა ბძანა, რომ თურმე ჩვენ არ გვაქვს შესაბამისი განათლება, საკმარისი ცოდნა, თორე ესე არ დავზარალდებოდი. და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 67% ამ ქვეყნის მოსახლეობისას, ვისაც კრედიტი აქვს გამოტანილი, აქვს 67% გამოტანილი სწორედ დოლარში. ანუ ყველანი ვართ უცოდინარები. აქედან გამომდინარე, მინდა თქვენი შეფასება უკვე როგორც ვიცე-სპიკერის, ეს ის გუნდია, რომელიც ამ პრობლემებს მოაგვარებს? არ არის ეს ის გუნდი, რომელიც მოაგვარებს ამ პრობლემებს. ამიტომ არ გამოუცხადეთ ჩვენ დობა. აქ არის ტერმინოლოგიის ბრახაბრუხი. იმ სხდომაზეც ეს ხდებოდა, კიდევ დაუბრუნდები იმ სხდომას. მთელი დღის მანძილზე გვიმტკიცებდნენ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ საფრანგეთია რა მინიმუმ, ან გერმანია არის. ეს ის ქვეყანაზე არ იყო საუბარი, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ. და ეს ხალხი, ის ხალხი არ არის, ვინც ეს 4 წელი მართავდა ამ ქვეყანას. ძალიან ბევრი იგივე ადამიანია მინისტრის პოსტზე, იგივე პარლამენტშიც. მე ვერ დავინახე, რომ ამ 4 წლის მანძილზე ან უკეთესი ეკონომიკა გვაქვს ამ ჰეჯირებულის
და ასე შემდეგ ტერმინების ბრახაბრუხის მიუხედავად. ან ხალხი უფრო ჯამრთელია, ან უფრო მაღალია ჩვენი განათლების დონე, ან უფრო მაღალია ჩვენი სოციალური კეთილდღეობის დონე. მე ვხედავ სრულიად საპირისპირო რამეს, რომ ამ სხდომებზე მიდის გაუთავებელი ლაპარაკი პერსპექტიულ გეგმებზე, რაღაცა ენ ეკონომიკაზე, რაღაცა ენ სტრატეგიულ ეკონომიკურ განვითარებაზე, რაღაცა პრიორიტეტებზე და აი გარწმუნებთ, რომ ჯანსაღი ადამიანი ამათ რო მოუსმეს, იფიქრებს, რომ აი სადღაც ვცხოვრობთ, იაპონია რა, ისეთი განვითარებული ქვეყანა და უბრალოდ ჩვენ ვართ განუვითარებლები და არ გვესმის ეს ხალხი სხვა პლანეტიდან რაზე ლაპარაკობს. და მე მოუწოდებ ამ მინისტრებს ქუჩაში გამოიხედონ, გაიარონ და დაელაპარაკონ ამ ხალხს და აღმოაჩინონ მათთვის ეს აღმოჩენა იქნება, რამდენ ბავშვია და ეს ბავშვები დღეში ორლარზე ნაკლებს მოიხმარენ. ეს იმას ნიშნავს, რომ შიერი არის ნახევარი ქვეყანა. ეს იმას ნიშნავს, რომ 500,000-ზე მეტი დედა არის, არსებობს ეს სტატისტიკა, რომელიც ასევე არასათანადოდ იკვებება. და მე ის კი არ მინდა ამ სხდომებზე, იმიტომ კი არ ვზივა, რომ პერსპექტივაში 2045 წელს რა გვექნება ჩვენ და როგორი ქვეყანა, ის მოვისმინო ის გეგმები. მე მინდა მოვისმინო ხვალ რას აკეთებს ეს ხელისუფლება. ზეგრას აკეთებს, მაზეგრას აკეთებს, რომ გადარჩენ ჩვენი ბავშვები. აი ხა ზამთარი მოვა. ვერ მოვისმინე ნამდვილად. სუ იყო შორეულ პერსპექტივაზე საუბარი და ეხა ზამთარი მოდის. რამდენი ჩვენი თანამოქალაქე უსახკარო დარჩენილი გარეთ გაიყინება. აი ვნახავთ ჩვენ და ის კი არ არის პრობლემის მოგვარება, რომ შენ კარავს დადგავ და თავშესაფარს გაუკეთებ. თუმცა ესეც რაღაცას ნიშნავს. შენ უნდა მოახდინო ამ ხალხის უზრუნველყოფა სათანადო საცხოვრებელი პირობებით. უამრავი თანხა იხარჯება, ადმინისტრაციული რესურსები, სასწაული რესურსები იხარჯება ცალკეული სახელმწიფო მოხელეების კეთილდღეობაში, რომ ტელეფონით უფასოდ ისაუბრონ, საწვავი ჩაასხან, მანქანა გამოიყენონ ადეკით და ბიუჯეტიდან ეს 1-2% გამოყონ უფასო ბინადმშენებლობაზე. ეს ერთ-ერთი ჩვენი საარჩევნო პროგრამა იყო და რაღაცა რაოდენობა ჩვენი თანამოქალაქეების ბინას მიიღებს და გადარჩება. გადარჩება ფიზიკურად და მე ვერ მოვისმინე ინგა გეგმა, როგორ აპირებს ეს ხელისუფლება ამ შემადგენლობით. ჩვენი ერის ფიზიკურად გადარჩენას. ვერ მოვისმინეს და ეხა ჰეჯირებულად გააკეთებენ რაღაცას თუ არაჰეჯირებულად, ეს ქუმსიშვილმა ჩაატაროს თათბირი და ელაპარაკოს თავის ჰეჯირებულ თანამშრომლებს. ირმა, და კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა და გადავალ უკვე ნაციონალურ მოძრაობასთან, სამწუხაროდ ქართულ მოოცნებამ. 2 საათიან ამ გამოშვებაში, სადაც ლარზევს საუბრობდით, არ მიიღო მონაწილეობა. იმედი გვაქვს შემდეგ გამოშვებებში ჩვენ მათგან მივიღებთ უკვე უფრო კონკრეტულ პასუხებს, ვიდრე აქამდე გაუციათ. მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. ბევრჯერ ახსენეთ ამ დღეებში თქვენ დასაჭერი მინისტრები, როცა კვირიკაშვილის მიერ წარმოდგენილ მინისტრთა კაბინეტს უსმენდა ქვეყნის პარლამენტი. მე მახსოვს ამავე დღეებში პატრიოტთა ალიანსის მხრიდან გაიჟღერა იდეამ, შეიქმნა სპეციალური საგამოძიებო კომისია, იქ იყო საუბარი კოდორის მიმართულებით 2008 წელზე და ასე შემდეგ. რადგან თქვენ ბევრჯერ ახსენეთ დასაჭერი მინისტრების სია, სახელები და გვარები, ხომ არ აპირებთ პარლამენტის დონეზე იგივე რაიმე ტიპის საგამოძიებო ჯგუფის, საგანგებო ჯგუფის ფარგლებში მოახდინოთ მათი საქმიანობა? ვაპირებთ, აუცილებლად ვაპირებთ, როცა მე ვისაუბრე იმ მინისტრებზე, რომლებსაც დანაშაული აქვთ ჩადენილი, პარლამენტის წევრის ფუნქცია სწორედ ამაშია. და არ უნდა იფიქროს არც ბატონმა კვირიკაშვილმა, არც ქუმსიშვილმა, არც ბატონმა კალაძემ, რომ პარლამენტში მთავრობა თუ კანდიდატები მოდიან იმისთვის, რომ 115-მა კაცმა ტაში უკრას ერთმანეთს და მოგვიწყონ ის კორეა, ჩრდილოეთ კორეა, რაც იმ დღეს იყო დარბაში. ეს იყო აი სრული აბსურდი, რაც იქ ხდებოდა, ერთმანეთის მოფერება, ერთმანეთის გეგმების მოწონება, კომიტეტების თავმჯდომარეების გამოსვლები. შემდეგ ბოლოს არიკმარეს ეს თელი დღე და ეს ამდენი საათი, 12 საათი და პარლამენტის ყველა წევრი ეწევებოდა გამოსვლაში, რომ მოფერებოდნენ ერთმანეს და აღარ არის ამდენი მოფერების დრო. ხალხი არ გეცოდებათ? ჩვენი ხალხი არ ეცოდება მათ? მართლა არის ძალიან ძიმე ვითარება, ხალხო. იღუპებიან ბავშვები, მოზარდები. ქვეყანა არის, ხალხი არის გადასარჩენი ფიზიკურად და რა დროს მოფერება იყო იმ დარბაში? და როცა მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ დაისაჯოს უნდა,
ვინ ამბობს, რომ ფაქტები არ მაქვს და ფაქტი არ იყო ის ბრძანებულება, რაც წარმოვადგინე ამ სხდომაზე, როგორ გასცა ბრძანებულება კულტურის მინისტრმა, ჩამორთმეოდა მემკვიდრეობის, ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის საყდრის და მეორე დღეს მოხდა საყდრისი საფეთქება. ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? ამაზე ჩვენმა საზოგადოებამ და პარლამენტის წევრებმა თვალი უნდა დახუჭონ. თვალი უნდა დახუჭოთ იმაზე, რომ ბატონმა გიორგაძემ 2 მილიონ ლარზე მეტი საკუთარი კომპანიის ფესტივალებს გადაურიცხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხელმძღვანელი, თუ თანამდებობის პირი ნიშნავს იმას, რომ შენ ბიუჯეტის ფულს კი არ ურიცხავ შენ კომპანიას. ინვესტორები მოიძიე, დააინტერესე შენი პროექტებით უცხოელები ვთქვათ, ან ქართველი ინვესტორები და ინვესტიციის ხარჯზე ჩაატარე ეგ ფესტივალები. ჩვენი შვილების ხარჯზე კი ნუ ატარებ ამას. და ეხა თუ კვირიკაშვილს გონია, რომ უნდა წარმოადგინოს მინისტრად გიორგაძე, ხეთქის უკანონოდ მჭრელი და მთელი მასივების გამანადგურებელი, გონია რა წარმოადგინა არჩევნების გამყალბებელი. ესენი არ წარმოადგინა და წარმოადგინა. მე მხარი არ დამიჭერია და ვაფიქსირებ, რომ არ ვენდობი ამ მთავრობას, მის ნაწილს, რა თქმა უნდა, ვისაც ახალ ვასახელებ, და არა მაქვს იმედი, რომ ეს ხალხი რამე სასიკეთოს გააკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის. ანუ ლარის კრიზის მოერევა, რამდენ სისულელეს ლაპარაკობენ, ეხა ნახეთ, რომ ეს კონვერტაციაზე რომ მიდის ლაპარაკი. მართალია ესა, რომ კრიზისი კიდე გამწვავდება. გამწავდება და საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება. მართალია, რომ სამომხმარებლო ფასები გაიზარდა ყველა პროდუქტზე. თუმცა ხელისუფლება გეუბნება, რომ არ გაძლიერებულა ცხოვრებაო. ასეთია მათი ხელისუფლება, იმასაც ამბობს. დიახ. ხელისუფლება ინგა იმასაც ამბობს, თითქოს ოპოზიციის განცხადებების გამო კრიზისია ლარის. ეს ხო აბსურდია ახლა. ამ კრიზისამდე კი არ უნდა მიიყვანოს სიტუაცია. შენ თუ ესეთი ჰეჯირებული ხელისუფლება ხარ და ძალიან გევასება ეს ტერმინები რა, ისეთი პროგრამები უნდა განახორციელო, რომ კრიზისამდე არ მივიდეთ. და ესეთ მდგომარეობაში არ ჩააგდო ქვეყანა, თორე ძალიან ადვილია ამ ტერმინების ბრახაბრუხი და აბრახუნებდნენ ამ ტერმინებს და იდილია დაერღვათ უბრალოდ, როცა ერთი დეპუტატი გამოვიდა და რაღაცა ისეთი თქვა, რაც ამ ფარშევანგებს არ მოეწონა და წინა აქვთ კიდე ეს სიამოვნება. მაგობა, მოკლედ საინტერესო როლი შეხვედით თქვენ. ფარშევანგობა უნდა დამთავრდეს. არავინ ელოდა თქო, იმიტომ თქვი ჩვენი საუბრის დასაწყისში, იმიტომ გითხარი რო ერთგვარი მოულოდნელობა იყო თქო თქვენი ასეთი მწვავე განცხადებები, იმიტომ რომ ყოველს ქონდა იმის მოლოდინი, რომ თქვენი თავდასხმა წავიდოდა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისკენ, ნაციონალური მოძრაობის მიმართულები და არ ელოდა ძალიან ბევრი ალბათ იმას, რომ თქვენ იქნებოდით ასეთი მწვავე და ასეთი კრიტიკული დღევანდელი ხელისუფლების მიმართ. საინტერესო როლით შეხვედით მოკლედ პარლამენტში. მადლობა, წარმატება მინდა. ინგა, მე ღარიბი ხალხის დეპუტატი ვარ, ღარიბმა ხალხმა ხმა მომცა, ხმა და ჩვენი საზოგადოების ყველაზე გაჭირვებულმა ნაწილმა. ჩემთვის ხმა არ მოუციათ.